მოგესალმები გაგვეცანი. მე ვარ სანდრო ანთიძე, 18 წლის კობულეთიდან. სანდრო, სად სწავლობ? კობულეთის მეორე საჯარო სკოლაში. და რომელიც საგანი გიყვარს ყველაზე მეტად? ქართული. კიდევ? ისტორია. სანდრო, ვინ გინდა რომ გამოხვიდე? ვინ გინდა რომ გამოვიდე? არ ვარ ჩვენი გამოწყვეტილი. აი მე სპორტი თუ გიყვარს? კი. კალათბურთი მიყვარს. ფრენბურთიც მიყვარს. და შენ საყვარელი მოთამაშეები? კალათბურთის მოთამაშე სანდრო მამუკალაშვილი. ფრენბურთის? ფრენბურთის არ ვიცი უბრალოდ, ძალიან მიყვარს და თამაშობ. რომელ საკრავებზე უკრავ? ფანტურზე, სალამურზე, ბასფანტურზე, გიტარაზე, ფლეიტაზე და ფორტეპიანოზე. აი სახლში თუ ეხმარები დედას რამეში? კი. დაში. აი მაგალითად საჭმელების დამზადებაში. მართლა და რომელ საჭმელს აკეთებ ყველაზე კარგად? შაურმას. შაურმას. ფესტივალში პირველად იღებ მონაწილეობას? კი. ხوار ნერვულობ? ცოტა კი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ სანდრო. მადლობა დიდი.